მსახიობი ლუკა მუხიგული თავის რიგს დიდი ხანია უწდის. ლუკა მუხიგული 22 წლის, თბილისი. დამთავრებული მაქვს შოთა რუსთაველის უნივერსიტეტი. მსახიობობა არის ჩემი ძირითადი პროფესია. მსახიობობა ჩემთვის ძირითადი აზრია, რასაც დაუთმე მე 4 წელი. მსახიობის ყველაზე დიდი ანაზღაურება არის აკლონი და ტაში. თეატრისგან განსხვავებით, ამ პროექტისგან ლუკა მხოლოდ ტაშს დაუბაციას არ ეცის. მას აქ მოსვლის კიდევ ერთი მიზეზი აქვს. ნერვიულობით სიმართლე გითხრა, არ ნერვიულობა. უბრალოდ ერთი ისმინდა, რომ დაუმტკიცო ჩემ მეგობრებს, რომ რაღაც შემიძლია. სულ ვეუბნები, რომ ვერ მღერის, არ ჯერა, არასდროს, ყოველთვის ვთქვიობს, რომ რაღაცა იმღეროს, მაგრამ არ გამოსდის რა. ნუ ხანდახან გამოსდის ხოლმე ისე ჯიგრულად, რომ უსვამთ ერთად ხეიქო. შევალ მე. რო გამოვა, რო გამოვიტან იმ რაღაც არ ვიცი როგორი ფორმისალი ხო? რო გამოვიტან ის ისე რაის ყოველად ვთქვიობ რა. წამ. აუ, წამ. მოგძანე. მოდი გაგვეცანი და გაგვეცანი შენი გულშემატკივრები. გამარჯობა. მარიამი ჩემი და ჩემი ძმაკაცისო და ჩემი მეგობარი ფუნფუ. ფუნფუ. სიმღერაზე გითხარი რამე ხა როგორ გონია? შეგიძლია რომ გახდე საქართველოს ვარსკვლავი? მაგიტომ მოვიდა რომ მეგობრია რომ ვერ გახდე. ა, შენ კიდე დაუმტკიცე. რა თქმა უნდა, ამას მინდა რომ დაუმტკიცო რომ მე ჩემი ძმა. მოტივაცია არა? ფუნფუ რას მიქრო? ფუნფუს ჯერე. ხო, მე მჯერე ლუკას. თავარი არის რომ ჟიური მდაიჯეროს ახლა ეს. მეც ასე. არმატებები. გინდა. აბა შენ. ვიტარა, გასატოვებელია. აბა შენ. აქ ხუნა მოვ. ლუკა მუხიგული 22 წლის, თბილისიდან. სამსახიობო დავამთავრე ეხლა. მსახიობობა არ მოგწონთ? კი. დაბა სიმღერა და ვარსკვლავობა? არა, იცით რა შეასახა. აბა რა. ჩემი მეგობარი მეუბნება რომ ვერ მღერი ხარ. ხო? ხო და მე ვეუბნები რომ მღერი ვარ. ეხლა მინდა რომ დაუმტკიცო რომ შემიძლია. აინც რაღაცა იქნება რა, რაღაც მიზეზი? ვფიქრო რომ შეიძლება არ გადავიდეს. რა არის, ეს აი წეგან დავნიშნავთ. ხო. თუ გადავა უნდა ვთ ხო მანქანა ერთი კვირით ჩემ. ესე იგი ნიშნავი ჩვენ უნდა გავწრათ. რა შეგვისრულებთ? დავიწყებ 33-ას, ან ნიაზ დიასამიძის დროთი. დროდროზე ჩქარა მიქრის. დროს არ გვიტოვებს ფიქრის. ერთად თუ არ ვარ დღეს. სადა ნელა უნდა დავიყვალოს. ჯერც გაქრები. სიყვარული თუ გაქრემ? ეცი როგორ უნდა იყაროთ? მიდი, სიყვარული თუ გაქრემ? და რითი დაუკარე? ზე იტირებს და ჩაქრება. ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება. გაჩერდება დრო, ეს აკორდი არ არის სწორედ. უთხეს არ არის სწორედ და მაინც იმას. ჯიუტა. გაჩერდება დრო. ლუკა, ესე იგი, შენს მეგობარს შემიძლია გითხრა, რომ თქვენ მღერით, უბრალოდ აკორდებს ურევს. მაგრად. სიყვარულს ქრებამ ზეითი. იმის ბრალია, რომ ანუ თქვენ შეხედავთ, აქ და მე ვზივარ აქ და ნერვიულ. მო, დამწონდი, რა პრობლემაა? მაგას არ ვაფალ, თქვენ რო ხართ. აკორდებს არაურევ პირობას. კიდევ გვინდა. ნებისმიერი სიმღერა მოგიწევთ, ლუკა, არ შეფიქრე. ცოტას ვიფიქრებ რომელი ვიმღერ. უკეთესია. შე? აკორდი არ მგონი აქ, შემიშალოს მგონი, მინდა რომ ცოტა აკორდებია. მენადრება, მენადრება. მენადრება შენი ნაზი ხმა. შენი ხმა. მენადრება შენი ნაზი ხმა. მეგობარი შემწდარა. შემწდარა? ხო, მაგრამ ჩვენ არ უნდა შევწდეთ. ძალიან ბევრი გულშემატკივარი გეყოლებათ პროექტში რომ მოხდეთ. იქნება ერთი SMS-ების გზავნა და ერთი ამბავი. ადამიანს აქვს კარგი პროფესია ხელოვნების დარგში. შიგადაშიგ მოუწევს სიმღერა, რომელსაც კარგად იმღერებს, მაგრამ საქართველოს ვარსკვლავისთვის ადრეა. შევფასოთ რა. გეუბნებით არას მე პირადად, ნინოც მე მგონი.
არა. ჩვენ ახლა დავწერთ ჩვენ ამას ფურცელზე და გაგაცნობთ. ცნობა. ცნობა ეძლევა. ეძლევა ლუკა მუხიგულს მას ზედ რომ მას შეუძლია სიმღერა. ამას ვერ გაზრდებს, მაგრამ ამას გაზრდებს. ნიზლავი მოგებული გაქვს. ნახვამდე. დიდი მადლობა. კარგად დამიშვის, მაგრამ ეს რაღაცა გამომატანის, ეს წაიკითხოს სოსო. ეძლევა ლუკა მუხიგულს, რომ მას შეუძლია სიმღერა, რომელიც სრულიად საკმარისია მსახიობის პროფესიისთვის. ცნობა ეძლევა სოსო ყიფშიძესთან წარსადგენია. ნიზლავი მოგებული. აჰა. გილოცა. მოიგო. კიდე кай არ დავარ. იცი რა, პირველი შემთხვევა როცა ასეთი ბედნიერი და თან მოგებული, უბრალოდ უბილეთოდ მოგებული კონკურსანტია. ეს არის პირველი შემთხვევა. მე ვერ გად შემიძლია თქვა რომ ის მივიღე. ის თვითონ მოვიდა. ის აგერ დოკუმენტ არის თუ არა ეს ბილეთი? ამას ავაკრავ ჩემ მეგობრებს სახეს. მე ვიული, ამიტი და ამიტი. თან ვიმღერებ ზაში. მე პირამენავლება. ცეოკი თვითონ და ვიმღერე. ისო ამაზის თეთრი თვალი. ლუკა ვერ გადავიდა. თუმცა მოწყენის მიზეზი მას ნამდვილად არ არის. თავარია რომ ნიძლავი მოიგო.